ჩვენ ისეთი სკოლა გქონდა ჯერ ტოვსტონოგოვთან და შემდეგ მიშა თუმანიშვილთან, იგივე ბატონი დოდო ალექსიძესთან. როცა სულ ახალგაზრდები ვიყავით, ისე შევერწყეთ და სისხორცეთ ერთმანეთს და ისე აუცილე ჩაგვინერგეს ეს, რომ შენ შენთვის მარტო არ უნდა იღწოდე, იმიტომ რომ უმამათოდ არ ვარგი ხარ. ესენი უშენოდ არ ვარგი. აი ეს ისეთი აუცილებელი გრძნობაა სცენაზე, რომელიც ბადებს უდიდეს პატივისცემას, სურვილს, რომ შენმა პარტნიორმაც გაშალოს ფრთები და რომ იმუშაოს რეპეტიციის დროს იქნება ეს თუ სახლში ფიქრის დროს იქნება თუ მთელი ამ პროცესების დროს ეს აი ახლა მე და გოგის გვაქვს ახალ სპექტაკლში ერთად. ხო, მე როდესაც სახლში მუშაობ, მე სულ გოგის ვხედავ თვალებში. ნათელა ალბათ არ გამიპროტესტებს, რომ სულ გოგიზე ვფიქრობ. ხო და მაგრამ იმიტომ რომ მასთან ვარ დაკავშირებული. მე ეგოისტურად ჩემთვის კი არაფერს არ მოვიფიქრებ და იმაში კი არ შევძრები, გოგისოთ მე არაფერი არ ვიქნები და ასევე გოგისთვის ვარ მეც საჭირო. ასე რომ ეს ურთიერთობა ალბათ აქ, მაგრამ ჩვენებს აი ჩემი თაობის ხალხს, ვინც ვართ, იმათ არ აქვთ ეს, რომ თავისთვის და ეს ასეთი ეგოისტური ის არ არის. იმიტომ რომ ძალიან კარგად გვაქვს შესიზღვრცეული, რომ ერთმანეთი გვჭირდება. ერთმანეთი აუცილებლად ჩვენ კი არა ერთმანეთში, მსახიობი, პარტნიორი, რომ მშვენება არის ყოველი როლისათვის პარტნიორი, უპარტნიოროდ. თქვენც კარგად მოგიხსენებათ ეს არა. გოგის ეს უხვად აქვს. გოგის ინიციატივაც უხვად აქვს. გოგი რეჟისორისთვის საინტერესოა თუნდაც იმიტომ, რომ ის თავის წინადადებებით მოვა, გავა ეს თუ არ გავა, ეს შეიძლება არ აინტერესებდეს გოგის. გოგი მოდის ახალი წინ, თუ რაიმე გამოდგება და თუ რაიმეს მოირგებს იქ რეჟისორის თანხმობით და ხელშეწყობით, ხო კარგი. თუ არა და მეორე დღეს უკვე მრავალფეროვანია გოგი. დაუღლელია. აი სულ იწვის, სულ დაუზარელია ძალიან. მე ვიცი ხოლმე მაიმე არა რა, ვიტყვი ხოლმე ახლა არ მინდა და რა გოგი. ადიქი. დღეს ხო. რატომ არ